დილამშვიდობისა, ეს პირველი არხია თქვენ უყურებთ გადაცემას პირადი ექიმი მარიმ ალაზონიას სრულდო თარგმანით. ჩვენ ნებისმიერ საერთაშორისო თარიღს, რომელიც ჯანმრთელობას უკავშირდება, ვეხმაურებით გადაცემით და ეს არის ტრადიცია, რომელიც აგერ უკვე 10 წელია გრძელდება. მაგრამ ვიდრე დღევანდელ თარიღზე დეტალურად ვისაუბრებ ჩვენ სტუმრებთან ერთად, მე მინდა დავიწყოთ საუბარი სიახლით, რომელიც მე ვფიქრობ ძალიან ბევრ მაყურებელს დააინტერესებს. სიახლე, რომელიც უკავშირდება თირკმელს და ერთი მხრივ, ხოლო მეორე მხრივ უსისხლავთა სისტემას. ჩვენ ძალიან ხშირად გვისაუბრია იმის შესახებ, რომ არტერიული ჰიპერტენზია ძალიან ბევრი ორგანოს მტერია, მათ შორის უპირველეს ყოვლისა მოიაზრება თირკმელი, მაგრამ შეიძლება თუ არა თირკმლის მწვავე დაზიანებამ გავლენა იქონიოს გულსისხლავთა სისტემის მდგომარეობაზე, აი ამის შესახებ არის ჩვენი პირველი სიახლე. მოდით ერთად მოვისმინოთ იგი და შემდეგ სტუმრებთან ერთად გავაგრძელოთ საუბარი. თირკმლის მწვავე დაზიანება გავლენას ახდენს გულსისხლძარღვთა სისტემაზე. კვლევას ამის შესახებ კალიფორნიის უნივერსიტეტი აქვეყნებს. კვლევარები ვარაუდობენ, რომ დაზიანებული თირკმელი შეიძლება იყოს გულსისხლძარღვთა პრობლემების, მათ შორის გულის შეტევის ერთ-ერთი მიზეზი. კვლევის ფარგლებში მეცნიერებმა 150,000-მდე პაციენტის მონაცემი გაანალიზეს. მათგან 31,000 თირკმლის მწვავე დაზიანება ჰქონდა. აღმოჩნდა, რომ დაზიანებული თირკმლის შემთხვევაში გულის შეტევის რისკები 44%-ით იყო გაზრდილი. კალიფორნიის უნივერსიტეტის პროფესორის ალანგოს განმარტებით, კვლევამ დაადასტურა მოსაზრება, რომ გულის შეტევის მთავარი მაპროვოცირებელი ფაქტორი თირკმლის მწვავე დაზიანებაა. ჩვენ ვაგრძელებთ რასაკვირველია დღევანდელ გადაცემას და ვაგრძელებთ ჩვენ სტუმრებთან ერთად. როგორც უკვე გითხარით, ჩვენ დიდ ყურადღებას უთმობთ საერთაშორისო თარიღებს, რომელიც ჯანმრთელობას უკავშირდება და დღეს ენურეზის საერთაშორისო დღე გახლავთ. ამ თარიღთან დაკავშირებით ჩვენ სისტემატურად ვიკრიბებით გადაცემაში, წელიწადში სულ ცოტა ერთხელ მაინც, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია გავითვალისწინოთ ამ პრობლემას, აქვს როგორც სამედიცინო, ასევე ფსიქოემოციური და თქვენ წარმოიდგინეთ სოციალური წახნაგიც. მრავალმხრივია პრობლემა და ჩვენი სტუმრებიც მრავალრიცხოვანი შემადგენლობით დღეს შევიკრიბეთ კონსილიუმის პრინციპი და მე მინდა წარმოგიდგინოთ ბავშვთა ნეფროლოგი, მედიცინის მეცნიერებათა დოქტორი, ჯანტურაიის სამინისტროს ექსპერტი ნეფროლოგიის დარგში, პროფესორი ბატონი გურამ ჩიტაია, ბავშვთა უროლოგი, მედიცინის დოქტორი, ასევე ექსპერტი ბავშვთა უროლოგიის დარგში ბატონი ზაზა ჭანტურაია და დეპარტამენტის ხელმძღვანელი ბავშვთა ნეფროლოგი, პროფესორი ბატონი დავით კვირკველია. დილამშვიდობისა ბატონებო, ჩვენ უკვე ტრადიცია ჩამოგვიყალიბ და ვიკრიბებით ამ თარიღთან დაკავშირებით. იმასაც ვიტყვი, რომ თქვენ ენურეზის ცენტრის ხელმძღვანელების ბრძანდებით, ეს იმას ნიშნავს, რომ თქვენ ყველაზე კარგად იცით რა გვაქვს ინფორმაცია კრებითი ამ თემასთან დაკავშირებით. არის ერთი გავრცელებული მოსაზრება, რომ თუ ჩვენ ბავშვის პრობლემებზე საუბრობთ და ეს ეხება უნებლიე შარდვას ღამით, რატომღაც კატეგორია ჩამოყალიბდა, რომელიც მხოლოდ ნევროლოგს მიმართავს, კატეგორია, რომელიც მხოლოდ ფსიქოლოგს მიმართავს, თუმცა ჩვენ დღეს გვინდა კიდევ ერთხელ უთხრათ საზოგადოებას, რომ ენურეზის მიღმა შეიძლება იყოს ძალიან ბევრი პრობლემა. ბატონ გურამ, მოდით გავაგრძელოთ სწორედ ამ მიმართულებით საუბარი. დიდი სიამოვნებით ტერმინის შესახებ. ენურეზი შარდის შეუკავებლობაა, მაგრამ აუცილებელია დაზუსტდეს, რომ თუ ეს ღამით ხდება, ეს არის ღამის შეუკავებლობა და აუცილებელია ასაკის განსაზღვრას 5 წლის ზემოთ. თუ შარდის შეუკავებლობა 9 საათებშია და ის 4 წლის ზემოთ არის, ეს უკვე პრობლემაა, იმიტომ რომ სწორედ ასაკის გათვალისწინებით უნდა ეძებოს ექიმმა სხვადასხვა მიზეზი ენურეზის მიღმა, იმიტომ რომ შარდის შეუკავებლობა არ არის დაკავშირებული მხოლოდ ემოციურ სფეროსთან, ის წიაღში ძალიან ბევრი საშარდე სისტემის პათოლოგიაა. დაწყებული თირკმლის უკმარისობით, თირკმლის ანომალიებით, შარდსაწვეთების ანომალიებით, შარდის მუშტის დისფუნქციით და ანომალიებით და ეს ყველაფერი
აუცილებელია იყოს გამოკვლეული ნეფროლოგის და უროლოგის მიერ. ამიტომ თქვენ რაც ბრძანეთ, აბსოლუტურად გეთანხმებით, რომ დისციპლინარული კუთვნილების საკითხი აუცილებელია განისაზღვროს, იმიტომ რომ ჩვენთან მიღებული პრაქტიკით მხოლოდ ნევროლოგთან მიდიან. რასაკვირველია, ნევროლოგის კონსულტაცია აუცილებელია, თუ ნერვული სისტემის ორგანული დაზიანება და შეუკავებლობა, მაგრამ ეს კონსულტაცია სჭირდება ნეფროლოგს, სჭირდება უროლოგს, რომ თავიანთი შემდგომი ტაქტიკა განსაზღვრო. მოდით გავაგრძელოთ სწორედ ამ მიმართულებით მსჯელობა. ბატონმა გურამმა ხაზგასმით ბრძანა, რომ ასაკი არის გასათვალისწინებელი. ჩვენ ვლაპარაკობთ ბავშვებზე 5 წლის ზემოთ, აი ღამის ენურეზთან დაკავშირებით, ხო? ღამის შეუკავებლობა 5 წლის შემდეგ. ეს ნიშნავს, რომ 2-3 წლის ასაკში ბავშვს რომ ეს პრობლემა აქვს, არ ნერვიულობთ, ბატონო დავით. რასაკვირველია, ჩვენ ესე განმარტება ესეთია 5 წლის ზემოთ. თანაც ყველა შეუკავებლობა არა თუ თვეში ერთხელ თუ ორ თვეში ერთხელ ეს ამბავი ეს პრობლემას თითქოს არ წარმოადგენს დღევანდელი მონაცემებით და ეს არის კვირაში ორჯერ ზედიზედ 3 თვე. აი ამ შემთხვევაში ვლაპარაკობთ ენურეზე პლუს თქვენ აბსოლუტურად სწორად აღნიშნეთ ამას ერთვის ფსიქოემოციური სფეროს დარღვევა და ზოგჯერ კვირაში ერთი ეპიზოდიც კი რომელიც განაპირობებს აი ესე ფსიქოემოციურ დარღვევებს რასაკვირველია ესე იგი ითვლება ენურეზად. მე მინდა აქ ხაზი გავუსვა და გავაგრძელო ბატონი გურამის საუბარი და თქვენ მიერ დაწყებული ესე იგი პრობლემა იმ თვალსაზრისით რომ ხშირად გვეკითხებიან ენურეზია როგორია პროგნოზი რა მოხდება რა იქნება იცით ეს დაახლოებით ისეთივე კითხვა მე თავი მტკივა და აი რა მივიღო და როგორ ვიქნები მოგეხსენება თავის ტკივილის მიზეზი უამრავია დაწყებული არასწორად ჩერჩეული სათვალე დამთავრებული ჰიპერტენზია ზუსტად იგივეა ენურეზი გახლავთ სიმპტომი ან ჭეშმარიტი ენურეზის ღამე შეუკავებლობისა ან უამრავი თუნდაც სიტყვა მაგრამ ბევრი სხვა ზოგჯერ მეტად სერიოზული დაავადებისა რომელთა შორის შეიძლება დასახელდეს ისეთი დაავადებები როგორც არის საშარდი გზების ინფექცია როდესაც ინფექციის ერთადერთი ზოგჯერ გამოვლენა ენურეზის შემთხვევები თუნდაც ღამე თუნდაც დღე ეს გახლავთ ჭარბი წყლის მიღებისა და ჭარბის შარდის ყოფის პრობლემა რომელიც დაკავშირებულია უშაქრო დიაბეტთან, შაქრიან დიაბეტთან, იგივე თირკმლის უკმარისობასთან და უმძიმეს პრობლემასთან. ეს გახლავთ შარდის ბუშტის ფუნქციური დარღვევები და ასევე ორგანული დარღვევები. მე მინდა მოგახსენოთ მე ხა ვერ ვიტყვი რომ ეს არის საერთაშორისო ესე იგი საქართველოს მასშტაბით ჩატარებული კვლევა ამის საშუალება ჩვენ არ გვაქვს ჩვენ კლინიკაში შემოსულ ავადმყოფთა მხოლოდ 14%-ს დასურდათ ღამის ენურეზი. დანარჩენი 86%-ში ეს გახდათ შარდის ბუშტის დისფუნქციის ან შარდგანყოფის სისტემის სხვა ანომალიები და კიდევ ხას უსვამს ზოგჯერ მეტად სერიოზული. აი სწორედ ამ მიმართულებით უნდა წავიდეს კვლევა და ეს კვლევა რასაკვირველია ჩვენ საშუალებას გვაძლევს შემდეგ უკვე ასე ვთქვათ მოვიწვიოთ საკონსულტაციოდ არა მარტო ფსიქოლოგი არამედ ზოგჯერ თქვენ წარმოიდგენთ ყელყურის ექიმის კი მე წინ გაუსწრებს პრობლემს შესაძლებელია ღამის აპნოეს, სლიპ აპნოეს ასაც ეძახით დაკავშირებული იყოს ადენოიდებთან თუ ზოგჯერ ისეთი რობერს უნთქავს ხრუტუნებს დედა ამბობს ხო? ბავში ამ დროს თურმე წნევა მატლობს ინტრაბდომინალური ეთემ ანტიდიურეზული ჰორმონის გაუმშვება და აი ესე იგი ხდება ენურეზის. ამიტომ მე რა მინდა ვთქვა რომ თავიდან ისევ და ისევ მეორე ბატონ გურამის ნათქვამს კვლევა უნდა წარმოებდეს ნეფროლოგიურ უროლოგიურ სტაციონარში და შემდეგ უკვე მოვიწვიოთ ის სპეციალისტები ვისი გამოყენებას და ვისი კონსულტაცია ჩვენ გვჭირდება. ცენტრის შექმნის დაუმატებ უბრალოდ იდეა სწორედ ამაში მდგომარეობდა რომ გათვალისწინებული იყო მრავალწახნაგოვება პრობლემის და ერთ ცენტრში, ერთ სივრცეში ყოფილიყო შესაძლებლობა ყველა სპეციალისტის მოწვევის, კონსულტაციის და კვლევის ჩატარება. ამიტომ ვფიქრობ, რომ ჩვენი მცდელობა, რომელიც მხოლოდ ახალია, უნდა იყოს წარმატებული. რეალურად თანამედროვე მედიცინამ გადაწყვიტა თუ იყო ტენდენცია, რომ ერთი ფილოსოფიიდან, ერთი საერთო დარგიდან დაიბადა პატარ-პატარა დარგები და მათ შორის მედიცინაც და როდესაც ჩვენ ადამიანი დავანაწევრეთ და ამის თითის დონეზე დავიწყეთ შესწავლა კიდევ უფრო მცირე მასშტაბით დადგა სრულიად გასაგები აუცილებლობა რომ ადამიანი დავინახოთ ახლა მთლიანობაში. ამიტომ გაჩნდა ეს ეგრეთ წოდებული ჰოლისტიკური მიდგომა, რომელიც სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია, მაგრამ მე უფრო კონკრეტულ საკითხს დაუბრუნდები. ბატონ ზაზა, ჩვენ საუბრობდით სხვადასხვა
მდგომარეობაზე, სადაც სიმპტომი, ანუ ნიშანი არის ენურეზი და არა ცალსახად მიმანიშნებელი იმაზე, თუ რა დიაგნოზთან გვაქვს საქმე. საშარდეგზების პრობლემები ერთ-ერთ მიზეზთა შორის იყო დასახელებული. მათ შორის საშარდეგზების ინფექციები რამდენად ხშირად შეიძლება იყოს, მაგალითად, საშარდეგზების ინფექციები ბავშვებში ენურეზთან დაკავშირებული. დავაყენებდი საკითხს პირიქით, ასე ვთქვათ, ენურეზი ხშირად დაკავშირებულია, ეს არ არის მონოსიმპტომური ღამის ენურეზი, რასაც ჩვენ უნდა ვსაუბრობთ. როგორც ბატონმა დავითმა თქვა, ესეთი პაციენტები ძალიან ცოტაა მონოსიმპტომური, ანუ მხოლოდ ღამის ენურეზის ჭივილებით. ხშირად თან ახლავს მას დღის ჭივილებიც, ანუ დღის განმავლობაში დისფუნქციური მოშალვა. შეიძლება იყოს თვითონ მოშალვის აქციის დარღვევები, შეიძლება იყოს აი შეკავების, ანუ შალისბურთის ავსების ფაზის დარღვევები. ეს ერთის მხრივ ხო განაპირობებს შეუკავებლობას. ასევე აი ეს დისფუნქციური მოშალვა არის ხელშემწყობი ინფექციის ანუ ესეთი ბავშვები მიდრეკილები არიან ინფექციისადმი. ასე რომ ეს შეიძლება იყოს ორი გართულება ამ დისფუნქციური მოშალვისა. ამიტომაც ხშირად ასეთ პაციენტებს თუ კი მათ ხშირად ანუ მორეციდივე ხშირი ინფექციები აქვს, რა თქმა უნდა, თავისთავად ისევე რომ მკურნალებს დისფუნქციური მოშალვას თუ პარალელურად ინფექციის მუდმივი კონტროლი არ აწარმოებს, მაგრამ ეს არის უფრო პირიქით დავაყენებდი აი დისფუნქციური მოშალვის ორი გართულება, ერთი რომ მორეციდივე საშარდე ინფექციები და მათ შორის დღის და ღამის შეუკავებლობა. ძალიან მნიშვნელოვანია, მაყურებელმა ალბათ მიაქცია ყურადღება, დღევანდელ თარიღს აქვს ასეთი სლოგანი, დევიზი დროა ვიმოქმედოთ. და ჩვენც პრინციპში, როდესაც გადაცემის ფარგლებში ამა თუ იმ პრობლემაზე ვსაუბრობთ, ამოცანა სწორედ ეს გვაქვს, ანუ ინფორმაცია იმისათვის, რომ იმოქმედოთ. რა კი ბატონმა ზაზამ ახლა საშარდეგზების ინფექციის შესახებ გვესაუბრა და გითხრა, რამდენად ჭიდროა ეს კავშირი ენურეზთან, მე გაგახსენებთ ვიქტორინას, რომელიც საშარდეგზების ინფექციის პროფილაქტიკისთვის არის მომზადებული. ერთად მოვისმინოთ ეს ინფორმაცია. ჩაის რომელი სახეობაა წონაში კლებისთვის სასურველი. ვედვუდის ჩაის სპეციალისტი ბერნარდ თაი მწვანე ეგრეთ წოდებული თეთრი ჩაის აქამდე უცნობ სასარგებლო თვისებებზე საუბრობს. თაის განმარტებით თეთრი ჩაი ორგანიზმში ცხიმოვანი უჯრედების წარმოქმნას ხელს უშლის. აუმჯობესებს მეტაბოლიზმის პროცესს და შესაბამისად ხელს უწყობს წონის კლებას. შავი ჩაისგან განსხვავებით, მწვანე მდიდარია ანტიოქსიდანტებით, ასევე ხელს უწყობს ცხიმის დაშლის პროცესს. მხოლოდ ჩაი შედეგს არ იძლევა, თუ ორგანიზმი ჯანმრთელი არ იქნება. ამბობს ბერნარდ ტაი და განმარტავს, რომ წონაში კლებისთვის მხოლოდ ჩაი საკმარისი არ არის. სასურველი წონის მისაღწევად აუცილებელია ჯანსაღი კვება და ფიზიკური აქტივობა. მე გავაგზავნებ კვების ზონით, რაც შეეხება საშარდეგზების ინფექციასთან დაკავშირებულ ინფორმაციას, ჩვენ ამ თემას დაუბრუნდებით გადაცემის მსვლელობისას, თუმცა, როდესაც საუბრობთ მაყურებელთა კითხვებზე, შესაბამისი კითხვა ჩაის გამოყენებით წონაში კლება, ან ჩაის გამოყენებით თირკმლის დაავადებების და საშარდეგზების დაავადებების მკურნალობა. ჩვენ გაცილებით უფრო სერიოზულად უყურებთ ამ საკითხს და ასეთ რეკომენდაციებს არ მოგცემთ, თავშევიკავებდით. მით უმეტეს, რომ ჩვენ შეგვიძლია ვისაუბროთ ზოგიერთ საკვებზე, რომელთა დახმარებითაც და მეშვეობითაც შეიძლება გავზარდოთ რისკები. მაგალითად, თუ ბავშვებს ძალიან დიდი რაოდენობით მარილიან და მლაშე საკვებს ვაძლევთ, რის შემდეგაც ბავშვი ასევე ძალიან დიდი რაოდენობით წყალს სვამს. ეს მნიშვნელოვანია მშობელმა გააკონტროლოს, განსაკუთრებით საღამოს დაბრუნდა მამა ოჯახში, დედა ოჯახში, მოუტანა ბავშვს სხვადასხვა სახის სასუსნავი, მათ შორის მარილიანი ჩიფსები, მერე ბავშვმა მიირთვა ბევრი წყალი. გაზრდის თუ არა ბატონებო ეს რისკს იმისა, რისიც ძალიან გვეშინია და არ მოგწონს, როდესაც ბავშვი ღამით ლოგინს ასვენებს. გაზრდის ნამდვილად და დღეს ფიქრობენ, რომ სითხის გადანაწილება დღის განმავლობაში ძალიან მნიშვნელოვანია. ანუ ბავშვი არ უნდა იყოს დეჰიდრატირებული, მან არ უნდა მიიღოს ძილის წინ
წყალი დიდი რაოდენობით, თუმცა ამის გადაწყვეტა ცოტა რთულია, ბავშვი უთხარო არ დალია, თუ თელი დღე მწყურვალია და სკოლის განმავლობაში არ იღებს წყალს, შემდეგ მოდის თქვენ როგორ ბრძანეთ სახლში, იქ გემრიელ საკვებს მიირთმევს, მცხარეს, მჟავეს, ტკბილს, ეს რასაკვირველია აძლიერებს წყურის ზნობას და ესეთ ბავშვებს აუგზავნო ძილის წინ სითხის მიღება ცოტა რთულია. ამიტომ დღეს გეუბნებიან, რომ დაითვითოს სითხით მინიმუმ 30 მილილიტრი კილოგრამ წონაზე დღის სკოლის პერიოდში, დღის განმავლობაში, რომ საღამოს ჩვენ არ მივიღოთ ესეთი პრობლემა და საღამოს 5 საათის მერე 17 საათის შემდეგ მა უნდა მიიღოს მთელი მიღებული სითხის მხოლოდ 20%, 80% მა უნდა მიიღოს დღის განმავლობაში. კიდევ ერთხელ ხას უსვამს, სწორედ ნორმალური სითხით გაჯერება დღის განმავლობაში საშუალებას მოგცემს ბავშვს, აუგზავნოთ ცუდი სიტყვა, მაგრამ რომ შეიკავოს თავი ძილის წინ სითხის. უკეთ გავაკონტროლოთ, ალბათ ეს არის კარგი არჩევანი, იმიტომ რომ ჩვენ კიდევ ერთხელ ხას უსვამთ, ჩვენ არ ვლაპარაკობთ წყალზე უარის თქმა არ არის ჩვენი სათქმელი ამ შემთხვევაში და ცხადია ამ მიმართულებით არ ვსაუბრობთ, განსაკუთრებით, როდესაც ბავშვებზე ვსაუბრობთ ზაფხულში, როდესაც ისედაც ტემპერატურა იმატებს, სითხის დანაკარგი იზრდება, ბავშვის ფიზიკური აქტივობის ხარისხიც იმატებს და შესაბამისად სითხის დანაკარგი კიდევ უფრო მაღალია, მათ ადეკვატური რაოდენობით წყალი ჭირდებათ, მაგრამ ასეთ შემთხვევაში ძალიან ტკბილი, ძალიან მლაშე ცხარე საკვები, სხვათა შორის პროცესირებული საკვებიც, ძალიან ხშირად შებოლილი, დამარილებულ, დაშაშხული პროდუქტები იწვევს იმ პრობლემას არა, გაზრდილ მოთხოვნებას, რაზედაც ცდია. ხილის წვენი ასევე მსგავსი. დიახ, აი აქ ჩვენ გვაქვს ცალკე, ბრძანეთ ბატონ ზაზა. არა, ესეთ რისკ ფაქტორის საკვებად ითვლება ხილის წვენი დიდი რაოდენობით. ეხლა 1 ჭიჭა, 2 ჭიჭა, მაგრამ ლიტრად ხილის წვენი პატარა ბავშვმა არ უნდა დალიოს, ძალიან დიდი რაოდენობით. დიახ, ანუ ლაპარაკია მთელი შეფუთვა ხილის წვენი. ძალიან ხშირად თამამა დაძლევენ ხოლმე მშობლები. ბევრ კითხვას ბადებს, თავად ეს ხილის წვენი არის თუ არა, მრავალ თვეზე რო არის გათვლილი მისი შენახვის ვადა, რამდენად ნატურალურია და რამდენად თავისუფალია კონსერვაციისაგან, სტაბილიზაციისაგან და ასე შემდეგ. მაგრამ თუ ჩვენ ლაპარაკობთ საღამოს ძილის წინ განსაკუთრებით, ბევრ ოჯახში არის ტრადიცია, რომ ხილი მიირთვან საღამოს დღის მეორე ნახევარში ძილის წინ ბავშვებს, განსაკუთრებით ზაფხულში. გავითვალისწინოთ, როგორი მაღალი შემცველობა აქვს წყლის იმ პროდუქტებს, რომელიც ნელ-ნელა სეზონურად შემოდის და ბოლოს მიდივართ საზამთროსთან და ნესვთან. ეს იმას ნიშნავს, რომ ბავშვის დატვირთვა წყლით, სითხით საღამოთი ძალიან მაღალი იქნება. გაზიანი სასმელები არ გახლავთ ამ ხრივ გამონაკლისი. მე მინდა გავამახვილო ასევე მშობლების ყურადღება და მაყურებელთა ყურადღება კოფეინ შემცველ პროდუქტებს. რატომ არის ეს ასე მნიშვნელოვანი? მე აქ არ მაქვს ყავა. ეს არის ენერგეტიკული სასმელი, დაშიფრულია მართალია, მაგრამ ენერგეტიკული სასმელი, რომელიც შეიცავს კოფეინს და ტაურინს. მათი დამსახურებით ჩვენ გვაქვს გაძლიერებული შარდმდენი ეფექტი. ანუ ეს იმას ნიშნავს, რომ ბავშვი იმაზე მეტად მოშარდავს, ვიდრე ჩვენ გვაქვს ამის სურვილი და შესაბამისად რისკი უნებლიე შარდვისა შეიძლება გავზარდოთ. ასეთივე მექანიზმი იქნება, თუ ბავშვი ძილის წინ ბევრ შოკოლადს მიირთმევს. რა თქმა უნდა, ნევროლოგებმა შეიძლება ძილის დარღვევაზეც კი ისაუბრონ კოფეინის აგზნები ეფექტის გამო, მაგრამ ჩვენ ამ შემთხვევაში ვლაპარაკობთ შარდმდენ ეფექტზე, რომელსაც კოფეინის მაღალი შემცველობა ზრდის. მე მინდა ვუპასუხო იმ მაყურებელს, რომელსაც აინტერესებდა ჩაის გამოყენებით წონის კორექცია. მოდით ამ მიმართულებით ცოტა ფრთხილად ვიყოთ. სამაგიეროდ მე გაგიზიარებთ ინფორმაციას, რომელიც სულ რამდენიმე საათის წინ გამოაქვეყნა ჟურნალმა Nature Genetics. ლონდონის სამეფო კოლეჯმა დაასრულა კვლევა 500 ტყუპზე. 500 წყვილ ტყუპზე. ეს არის უნიკალური კვლევა, ამ ხრივ მსოფლიოში ასეთი მასშტაბის კვლევა არ ჩატარებულა გენეტიკური იდენტური ტყუპების შემთხვევაში. მხედველობაში გვაქვს რა ამ ადამიანების, ამ ტყუპების მაგალითზე შეისწავლეს რა ნივთიერებებს გამოიმუშავებს ნაწლავის ფლორის ბინადარი ბაქტერიები და აქვს თუ არა ამ ნივთიერებებს გავლენა ჩვენს ორგანიზმში ცხიმების ცვლაზე. დადასტურდა, რომ ასეთი კავშირი ძალიან მჭიდროა, უფრო მეტიც, მაგალითად, მუცლის არეში, ანუ ღიპის ჩამოყალიბებაში უზარმაზარი წვრილი მიუძღვის ამ ბაქტერიებს, ამიტომ დაადგინეს, რომ მათი მოქმედება
დაახლოებით 17.9%, ანუ ფაქტორთა შორის დაახლოებით 1/5 არის თანდაყოლილი მიზეზებით განპირობებული, ხოლო 67.7% აი ამ ბაქტერიების მოქმედებისა და მათი გავლენა ცხიმზე მთლიანად დამოკიდებული არის სწორკვებაზე, რეგულარულ სწორკვებაზე. ბატონებო, კვებასთან დაკავშირებით ხომ არაფერი გვაქვს კიდევ პრეტენზია ენურეზი? დიახ, ბატონ გურამ. პრეტენზია არა, უბრალოდ მე მინდა შეგახსენოთ, რომ მაყურებლებში ძალიან გავრცელებული იყო აწლეულის წინ მოსაზრება, რომ საღამოს ბავშვისთვის უნდა მიეცათ თაფლი, ან უნდა მიეცათ მარილიანი ყველი. იმიტომ რომ ნატრიუმი და გლუკოზა, რომელიც ამ პროდუქტებში შედის, აკავებდა სითხეს და თითქოს ამ მექანიზმით ენურეზის სიხშირე მცირდებოდა. დღეს ეს რეკომენდაცია არ გახლავთ მიღებული, ის არ არის სუმთლად სწორი და არგუმენტირებული და გარდა იმისა, რომ კოფეინის შემცველ პროდუქტებს აქვს შარდენი მოქმედება, ისინი მოქმედებენ უშუალოდ შარდის ბუშტზე. შარდის ბუშტის კუმშვითი აქტივობა მცირდება და შარდის ბუშტის ფუნქციური მოცულობა მცირდება და ის ამიტომაც უწყობს ხელს და სხვა შორის ციტრუსებს შორის პორტოხალს აქვს კიდევ ესეთი გამოხატული ეფექტი. მაყურებელმა დაგვირეკა და თქვენ გეკითხებათ მაყურებელი ნუშთან დაკავშირებით. რამდენად სწორია, რომ ნუშის სისტემატური გამოყენება თირკმლის პრობლემებისაგან დაიცავს ბავშვებს და ენურესთან დაკავშირებით იყენებენ თურმე ნუშს? მე გეტყვით, ნუშის გამოყენება იყო მიღებული ინფექციის სამკურნალოდ ანტიბიოტიკამდელ ეპოქაში. და მეც კი არ მისწავლია ნუშის ნაყენები, როგორც მე აღარ ვამბობ ეხლანდელ გაიდლაინებზე. არავით არ მნიშვნელობა არცად ყოველ შემთხვევაში ეს დადასტურებულია, რომ ის მოქმედებს ინფექციაზე, ან შარდის ბუშტის ფუნქციაზე, ან ენურეზზე. მე ესეთი რამე არსად არ წამიგითხებ, თუმცა ძველი ექიმები ნიშნავდნენ, კიდევ ერთხელ ვამბობ, ბებია ჩემი იყო თერაპევტი და ამბობდა ნუშის რძეს. ნუშის რძეს. მე მეცად მე-19 საუკუნე. ხო, მე-19 მე-20 მე მეცად გეტყვით, ერთი ზოგჯერ გამიგია ისიც რომ ნაყავენ ნუშს, რომ გოზინაყი მავნია და ნუშის გოზინაყი ძალიან კარგია. ნუ ესე იმასაც გაიგონებთ და ერთ დავამატებ საკუთრებთან დაკავშირებით, ახლა ბოლოს წამოვიდა ახალი მოთამაშე, ეგრეთ წოდებული ამ ენურეზის მექანიზმში, ეს არის შარდის ბუშტის ტევადობა, თირკმლების მიერ შარდის გამოყოფა და ღრმაძილი, ამას დაემატა ნაწლავის მოქმედება და შესაბამისად კაბზობა და ითვლება ერთ-ერთ თანდევად თუ ხელშემწყობად, ყოველ შემთხვევაში ეს რო ვახსენოთ ეს დისფუნქციური მოშარება, ეს ძალიან ხშირად თანსდევს კაბზობას. და ერთ-ერთი რეკომენდაცია არის ასეთ ბავშვებში კაბზობის მკაცრი კონტროლი. ეხლა ჩვენ ვიდეო ანუ ჯანსაღი კვებაზეა საუბარი. ჩიპსით ბავშვი არ უნდა ჩვენ ხო სიახლეებზე ვსაუბრობთ. ეს მომენტები რაც ბატონმა საზამ ჩამოთვალა, შარშანდელი ჩვენი შეხვედრის შემდეგ გახლავთ სიახლე, რასაც ექიმებმა განსაკუთრებული ყურადღება უნდა მიაქციონ. ნაწლავთან მოქმედება, მუშარდის აქტის დარღვევა, მათი უშუალო კავშირი ყველაზე დიდი პრობლემაა. და აქედანაც ესეთი აქტუალობა, რომ ბავშვი ჯობია მოხვდეს პედიატრთან. ეს არის მრავალწახნაგოვანი პრობლემა სამწუხაროდ. ეს არ არის მარტივი პრობლემა, დაენიშნა ბავშვს ერთი წამალი და ამით დამთავრდა ყველაფერი. ჩვენი შეხვედრების აზრს სწორედ ამაში ვხედავ მე, რომ კონსილიუმის პრინციპით ვთათბირობთ, ხას უსვამთ, რომ ეს არის არა ერთი რომელიმე დარგის, არამედ რამდენიმე მიმართულების ამოცანა და მით უმეტეს, როდესაც ჩვენ ლაპარაკობთ ბავშვის ცხოვრების ხარისხის გაუმჯობესებაზე, აქ შეიძლება კიდევ უფრო მეტი სპეციალისტის ჩართვა გჭირდებოდეს, ვიდრე ეს ჩვენ წარმოგვიდგენია. ახლა ნამდვილად ვიდეო რჩევები გვაქვს ეთერში და შემდეგ გავაგრძელებთ მსჯელობას პრობლემას. საშარდე გზების ინფექციის პროფილაქტიკისთვის აუცილებელია წყლის ადეკვატური მოხმარება, სულ ცოტა 8 ჭიქა დღეში. პირადი ჰიგიენის დაცვა, ანტიბაქტერიული საშუალებების სიფრთხილით გამოყენება, გოგონას პირადი ტუალეტის წესის დაცვა დაბადების მომენტიდან, ჩაბანა წინიდან უკან, ყაბზობის პროფილაქტიკა და მკურნალობა, სქესობრივი ცხოვრების ჰიგიენა, მოშარდვა სქესობრივი აქტის შემდეგ, ხელოვნური ქსოვილის მჭიდრო საცვალზე უარის თქმა, ორგანიზმის გადაციების თავიდანაცილება, გაითვალისწინეთ, რომ ალკოჰოლი, ყავა, ჩაი, ძლიერი შარდმდენებია და მათი მოხმარებისას ორგანიზმის მოთხოვნილება წყალზე იზრდება.
სიცოცხლის გახანგრძლივება და არაგადამდებ დაავადებათა დავიდანაცილება შესაძლებელია. სწორი კვებით, რეგულარული ფიზიკური აქტივობით, თამბაქოზე უარის თქმით. აირჩიე ჯანსაღი ცხოვრების წესი პირადი ექიმის რჩევით. ჩვენ სანამ ვიდეო რჩევებს ვისმენთ, მაყურებელი გველოდებოდა დილამ შიდობისა გისმენთ. დილამ შიდობისა. ეთერში ვარ? დიახ, ბატონო, შეგიძლიათ აგისვათ. მოგესალმებით, ბატონო მარი და თქვენ სტუმრებს. ერთი შეკითხვა მაქვს. დიახ. ჩემი ბიჭი არის 8 წლის. დიახ. ხო და აი ღამე ყოველთვის თუ არ გადავაყენებ ესე, ყოველთვის ეპარება და პატარა რო იყო, ყოველთვის ისა ისვრიდა ხოლმე რა, ყოველთვის ეპარებოდა. ხო და აი ხლა შუა დღისით ხოლმე ყოველთვის ხანდახან ეპარება ხანდახან აი ხლა რო გაერთობა ხოლმე მაგალითად თამაში რაღაცა უცბად ეპარება ხოლმე და აი როგორ გავაკეთოთ ჩემმა გოგომ ყველგანი ნერვოპოტალოგთანაც იყო უროლოგთან არაფერი საშიში არაფერი არ არო და მაინც მაინტერესებს თქვენი სტუმრების აზრი. დიდი მადლობა შეკითხვისთვის. მე უნდა თქვა ერთი ფრაზა, ეს თქვენს სპეციალობას არ ეხება, მაგრამ ამ შემთხვევაში მე როგორც დედა ისე ვამბობ, 8 წლის ასაკში სოციალიზაცია, ანუ საზოგადოებაში ჩართულობა უკვე მაღალია. რეალურად სკოლის მოსწავლეა. გარდა ამისა, მანამდე სავარაუდოდ ბაღშიც შეიძლება დადიოდა. მე სულ მახსენდება ბატონმა დავითმა ჩვენს გადაცემაში ერთ-ერთი სტუმრობის დროს ბრძანა, რომ როდესაც ბავშვთა ასაკში სტრესს გადავხედავთ აი ამ გრადაციას, რასაკვირველია, უპირველესად უმნიშვნელოვანესი ფაქტორი არის მშობლის გარდაცვალება. შემდეგ დედმამიშვილის გარდაცვალება და სტრესის თვალსაზრისით ბავშვებში უზარმაზარი ადგილი, მესამე ადგილს იკავებსო ენურეზი. ეს იმდენად მნიშვნელოვანია, რომ ალბათ აი ამ ჭრილში უნდა ვიმშელოთ 8 წლის ბიჭი, რომელსაც დღისითაც უკვე აქვს ეს პრობლემები, ანუ მანამდეც სულ ქონდა პრობლემა. სწორედ ამაშია საქმე, რომ ენურეზი არ გახლავთ ერთი დაავადება ან სხვადასხვა დაავადების გამოვლენა, ამიტომ მე რაც მოვისმინე, ეს უფრო გავს შარდის ბუშტის დისფუნქციას. ანუ მას აკეთება იმპერატიული სურვილი, დაუოკებელი სურვილი მოშარდვისა, ის ვერ იკაებს, უსველდება და იგივე პრობლემა ვითარდება ღამეც. ამიტომ ჩვენი მიზანია დისფუნქციის ალბათ მე არ ვიცი ალბათ დისფუნქციის კორექცია ვარაუდობთ ამ შემთხვევაში შარდის ბუშტის ეფექტური მოცულობის გაზდა რომ ანალოგი არ მოხდეს ღამე აი თქვენ წარმოიდგინეთ ძალიან ხშირად ყველაფერს აბრალებენ ღრმა ძილს ესეც არის რასაკვირი მაგრამ თუ ღამე დედა გეუბნება რომ ორჯერ ან სამჯერ შარდავს თქვათ მას ფხიზელი ძილი აქვს და არა ღრმა ძილი სამჯერ უნდა დადგეს ბავშვი თქვათ ტუალეტში წავიდეს თუ ან ორჯერ რასაკვირი არა ეს მაინც ლაპარაკობს მისი შარდის ბუშტის მოცულობის ალბათ ამის გამოსწორება შეიძლება ამის გამოსწორება შეიძლება რასაკვირველია და არის ერთი რაც ბოლო წლებში ასევე ითვლება გადაყენება არის ძალიან ცუდი ვარიანტი ერთი რომ ბავშვი 8 წლის ბავშვის არა ბავშვი ძლიერყვება და ეს კიდევ უფრო აართულებს და ან უნდა მკურნალობა ეგრეთ წოდებული მაღვიძარათი რომელიც ჩვენთან უბრალოდ აპარატურის გამო არ ვიცი მე არ მეგულება სადმე თუ არის ჩვენთან არის ან ამიტომაც ჯობია ბავშვი იყოს პამპერსში თურმე იმიტომ რომ მინიმუმ მას 7 თუნდაც 8 წლის იყოს პამპერსში? მას მინიმუმ 7-დან წინავს და კარგი ძილი ბავშვისთვის აუცილებელია რა. და როგორ გამოვასწოროთ თუ ეს არის შარდის ბუშთან დაკავშირებული პრობლემა? ტელეფონით ვერანაირად მისვლა ექიმი და მე კი, მაგრამ უბრალოდ პოზიტიურად რომ ვუპასუხოთ, გვაქვს რესურსი მედიცინას აქვს შესაძლებლობა. ძალიან დიდი რესურსი არსებობს. უბრალოდ ეს ქალბატონი ბავშვთან ერთად უნდა მოვიდეს ჩვენთან. შარდის საერთო ანალიზი ინფექციის გამოსარიცხად. მოშარდვის დღიური, რომ შეფასდეს მოშარდვის პროცესი. სპეციალური კვლევა, რომელიც შარდის ბუშტის ფუნქციას შეაფასებს, ამასთანავე ძალიან დეტალურად ვეკითხებით, რომ გავარკვიოთ ბავშვის ბუნება, მისი სტატუსი ფსიქოლოგიური, ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. არიან დედები, რომელიც ითხოვენ, რომ ჩემი ბავშვი ახლა ზაფხულში მიდის სპორტულ შეკრებაზე. ძალიან გთხოვთ, ახლა მაინც მომიგვარეთ ეს პრობლემა. სულ 2 თვით, იმიტომ რომ ისინი ხედავენ პრობლემას მაშინ, როცა ბავშვს უნდა იყოფნა და მეგობრებთან ერთად მშრალი იყოს. ეს ყველაფერი საჭიროებს, მე არ ვიცი სად იყო დედა, მთელი ექიმები შემოიარაო დედამო, ალბათ შემოიარა,
მაგრამ ჩვენ ამას ძალიან კომპლექსურად ვდგებით, ყავს კონსულტანტები, უროლოგი, სხვა ფსიქოლოგი, აუცილებლად დავეხმარებით. და უკვე 5 წლიდან ვღელავთ ამაზე. ესე კვირკველია. მაგრამ საქმე რაში არის რაღაც ნიუანსები. ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს მემკვიდრეობას. თუ ერთ მშობელს. ბოდიში ბატონო გურამ, სწორედ ამაზე არის კითხვა, ხა Facebook-ზე შემოვიდა. მე უბრალოდ დაგირთავთ 6 წლის ბავშვს პრაქტიკულად ვერ გადალახა ოჯახმა ეს სირთულე, ანუ ღამით აქვს ენურეზი და აქვს თუ არა გადამწყვეტი მნიშვნელობა ოჯახში იყო ასეთი ტენდენცია, ანუ მშობლების მხრიდან და შეიძლება თუ არა მამას ჰქონდაო ეს. უფრო ხშირად მამებს აქვთ ხოლმე. თუმცა ამაზე ამშელობენ ძალიან ინტიმური თემაა. თუ ერთ მშობელს აქვს, მაშინ აღმოჩნდა რომ 44%-ში აუცილებლად ექნება ბავშვს. უზარმაზარი დიახ, ძალიან მაღალია პროცენტი. თუ ორივე მშობელს აქვს 77%. ფანტასტიკური რიცხვია. მაგრამ საქმე ის არის, რომ გენებიც აღმოჩენილია, რომელ ქრომოსომაზე ლოკუსები მათი აღმოჩენილია, მაგრამ კურნალობის პრინციპები ისევ არის დეტალური განხილვა ამ ბავშვის ცხოვრების, მოშარდვის პროცესის, საშარდექსების, ინფექციის, ბავშვთან და ოჯახთან თანამშრომლობა, მაგრამ ის ოჯახები, სადაც იყო ენურეზი მშობლებში, ისინი ექიმთან მოდიან ცოტა უფრო გვიან. მათ იციან, რომ შეიძლება ენურეზი თავისით გაქრეს. 15%-ია, იცით, ბუნებრივი განკურნების ციფრი. ეს ხო საკმაოდ მაღალია. ძალიან მაღალია. ყოველწლიურად თავისით. ამიტომ ესეთი ოჯახები მოდიან ჩვენთან ბავშვთან ერთად დაახლოებით 7 წლიდან შემდეგ. ისინი 5 წლის შემდეგ წარმოდიან. საკუთარი გამოცდილებით. ესეა ხო. მინდა ერთი დავუმატო თუ შეიძლება. გენეტიკური ფაქტორს უდიდეს მნიშვნელობა, თუმცა როგორც ბატონო გურამ თქვა, კურნალობა იქ არის, მაგრამ მე მინდა კვლევასთან დაკავშირებით. მე სულ ეხლა ხან ჩვენთან მოვიდა ერთი ოჯახის 2 წევრი და ორივეს გენეტიკური ჩავთვალეთ, რომ რასაკვირველია ერთ ძმას რაც აქვს, ის უნდა კონდეს. ჩვენმა კვლევამ შარდის ბუშტის ფუნქციის შესწავლა დაგვარწმუნა იმაში, რომ ერთ შემთხვევაში ეს იყო ტიპიური მონოსიმპტომური ენურეზი, ხოლო მეორე ძმას ჰქონდა ჰიპერაქტიული შარდის ბუშტის დისფუნქცია. ბუნებრივია, რომ ეს ორი განსხვავებული პრობლემა მიუხედავად ისა ძმებზე იყო ლაპარაკი აბსოლუტურად განსხვავებით ინკურნება. მექანიზმი სხვადასხვა სხვა არის და კურნალობა სხვა არის. აქედან გამომდინარე, თქმა იმისა, რომ ისინი გენეტიკურად არის და ორივეს არაუშავს, ორივეს გაულის, მე ვფიქრობ, ესე საკითხის დაყენება არასწორი. და მნიშვნელოვანია სწორი ინფორმირება ოჯახის, რაც საკმაოდ რთულია ხა პირადი გამოცდილებითაც, რომ მაინც ყველა არ ხვდება, არ უნდა, იმიტომ ეს არ არის მარტივი პროცესი, ერთი წამალი და გაივლის, ეს არის მთელი ოჯახი, რომ ჩართულია ესეთი პროცესი. თუნდაც აი მაგვიძარაზე რვა, ესეთი მთელი ოჯახი, სადღაც ერთი თუ ორი თვე ღამე არ არის რაღაცა, მაგრამ ეს მარტივი და სამწუხარო და თუ თავისით გაიარ ერთ-ერთი ეს კურნალობით არ გადის, მაგრამ თუ სამკურნალოა, ეს ცოტა რთული გზაა რა, მაგრამ აუცილებელი წინაპირობა სწორი ინფორმირება პაციენტები და ოჯახი უნდა იყოს სწორად გაცნობიერებული ამ საკითხში და აი მე რაღაცნაირად ერთობლივი ხარდაჭერა თუ რა ქვია ესეთი. მაგვიძარა ითვლება მაინც ყველაზე ეფექტურ საერთოდ მედიკამენტებთან. პირველი საფეხურია. მაგვიძარა გახლავთ პირველი საფეხური. ეს არის მხოლოდ მონოსიმპტომურზეა ლაპარაკი. ერთი სიმპტომი რა აქვს, მაყურებელს უნდა უპასუხოთ და ამ ბლოკთან დაკავშირებით ძალიან ბევრი რჩევა მივიღეთ, მე მინდა რომ მე მოგვიანებით ამას ხაზი გავუსვათ. დილამშვიდობისა გისმენთ. მოგესალმებით, შეკითხვა გვაქვს ასეთი ექიმებთან. 7 წლის ბავშვი თავისი სურვილით დადის კარატეზე. და სამწუხაროდ ეწყებათ საღამოს 8 საათზე და ფაქტიურად 10 საათამდე ბავშვი მოძრაობს და საღამოს სახში რომ ბრუნდება, გამოიყოფა დიდი რაოდენობით ოფლი, კარგავს სითხეს და სამწუხაროდ მთელი დღის განმავლობაში სულ ერთი ჭიქანახევარი ხვეწნით უნდა დალიოს და ამ შემთხვევაში რამდენად მისაღებია ესე საღამოს დატვირთვა გლუკოზასთანაც დაკავშირებით მაინტერესებს, იმიტომ რომ ხომ არ ხდება და მართალი ბრძანდებით 7 წლის ასაკში ბავშვმა რა რაოდენობის წყალი უნდა დალიოს. საღამოს მივცეთ თუ არა წყალი, მადლობ დიდი ბოდიში რომ ბევრი შეგეკითხეთ. არა, თქვენი კითხვები არის სრულიად ადეკვატური. რეალურად თქვენ გიპასუხათ წონაზე გადათვლით 30 მილილიტრი. მინიმუმ 30 მილილიტრი და რასთავარია დღის განმავლობაში და დილის საათებში უფრო მეტად რომ არ იყოს შეგეკითხება. ხშირად არის ცოტა დიდი ბავშვები, რომლებიც დადიან სპორტზე საღამოს და თქვა ჩემი რეკომენდაცია არის რომ
აიწონა აუცილებლად სპორტო, აი ვარჯიშის დაწყების წინ და იგივე წონით დაამთავრონ წყალი ისე მიიღონ, ასე ვთქვათ, რომ აი გაუწყობებაც არ გვინდა არანაირად. მაგრამ აი როგორ განსაზღვრო რამდენი უნდა დალიოს, რა წონითაც შევიდა, რომ იმ წონით გამოვიდეს, ანუ ოფლი და ორთქლებული წყალი დაკომპენსირდეს მიღებული წყლით, მაგრამ მეტით მოიწმენდა. ეს მნიშვნელოვანია ძალიან. დიახ, უბრალოდ მე ჩემი მხრივ როგორც ნუტრიციოლოგი აუცილებლად დავურთავ ასეთ რეკომენდაციას, რომ ბავშვებისათვის მოზარდობის ფაზაში არ არის სწორი, როდესაც ბავშვი ვარჯიშის შემდეგ რჩება მშიერი. იმიტომ რომ თქვენ იცით, აქ ორი მიმართულებით არის ხოლმე მუშაობა. ერთი კუნთის მასის გასაზრდელად, სადაც სილოვანი კომპონენტს ძალიან ეფექტურად იყენებენ, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანია ბავშვის გამძლეობა. გამძლეობა მთლიანად ნახშირწყლოვან ბალანსზე არის დამოკიდებული, კუნთის გამძლეობა. ამიტომ როგორც წესი აუცილებელი ხდება ხოლმე ბავშვის ორგანიზმის შევსება საკვებით. და თქვენ წარმოიდგინეთ 10 საათზე დაამთავრა ვარჯიში. გარკვეული დრო დაიკარგა ჰიგიენური პროცედურებისათვის, ანუ მოწესრიგდა ბავშვი. შემდეგ იკვება, წყალი დააყოლა. გამოდის რომ ბავშვს ჩვენ ავტომატურად საჭმლის მონელების პროცესი დაურღვიეთ და ყველაფერს თავი დავანებეთ, ძილი დაურღვიეთ, იმიტომ რომ დაძინებამდე 2 საათით ადრე ბავშვმა შეიძლება იაქტიუროს, მაგრამ ეს უნდა იყოს მშვიდი და არაინტენსიური დატვირთვა და კვება ვარჯიშამდე უნდა დაასრულოს, ანუ სასურველია რომ ბავშვმა მშიერმა არ ივარჯიშოს. ანუ გამოდის რომ თქვენ უფრო მეტად უნდა მიანიჭოთ უპირატესობა ადრეულ პერიოდში, ანუ არა 8-10 საათზე დაწყებულ ვარჯიშს, არამედ უფრო ადრე. ეს როგორ უნდა გაკეთდეს თუ არა წვრთნელთან შეთანხმებით, ალბათ ძალიან რთული ამბავია. დიახ, კიდევ არის მაყურებელი დილამშვიდობისა გისმენთ. დილამშვიდობის. გამარჯობათ ქალბატონო მარი, დიდი მადლობა ამ გადაცემისთვის და მოგესალმებით თქვენ სტუმრებს. შეკითხვა მაქვს ასეთი, მართალია ბავშვებია ძირითადად, მაგრამ მე 59 წლის ქალბატონი ვარ და მაქვს პრობლემა, თუ შეიძლება რომ შეგეკითხო. აი ყოველ ჯერზე მოშარდის წინ ტუალეტამდე მისვლამდე ვერ ვიკავებ და თუ რამე არის ამისთვის ვერ არავის გამიმართავს, ეს თითქმის 1 წელზე მეტია უკვე რაც ასე ვარ და თუ შეიძლება სადმე როგორმე იყოს ამისთვის თუ არსებობს ამის სამკურნალო კი ბატონო, ქალბატონო, თქვენ ეტყობა გამოგრჩათ, რამდენიმე გადაცემა გქონდა ჩვენ უნებლიე შარდვასთან, შარდვის შეუკავებლობასთან დაკავშირებით მამაკაცების, ქალების შემთხვევაში, ეგრეთ წოდებული ინვოლუციური ასაკის, ანუ მენოპაუზის ასაკის ქალბატონებში, რა შეიძლება ეს უკავშირდებოდეს. თუმცა, თუ მოძებნით ჩვენი გადაცემის არქივში, დეტალურად არის ამის შესახებ ინფორმაცია, მოდით მოკლედ მაინც უპასუხოთ. თქვენ მუშაობთ უროლოგიაში, როგორც ბავშვებში, ისე უნდა მიხვიდეთ ექიმთან პირველ რიგში, ასე შორიდან რთული იქნება, მეორე თეორიულად შეიძლება შემოგთავაზონ სითხის მიღების რეგულირება, მოშარდვის საათობრივი მოშარდვა, სანამ მოგინდებათ რომ მანამდე შეხვიდეთ თქვენ თვითონ და მოშარდოთ. თუ რაიმე პათოლოგია, ინფექცია, მკურნალობა უნდა, თუ არის რაიმე ნარჩენი შარდი დიდი რაოდენობით, რა გარკვევა ამაში საშვილოსნოს დაწევა, გამოვარდნა და ასე შემდეგ. ეს იმპერატიულთან შედარებით იშვიათად არის, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ექიმი აუცილებელია, ჯობია სპეციალიზდება ამ შარდის შეუკავებლობაზე და ეს განკურნებადია ქალბატონობა მედიცინაში ცოტა სიფრთხილით არის, ასაკშიც უნდა მოერგო ასაკს, რაც ყველაფერი რომ ესე ვთქვათ 20 წლის ადამიანის რეჟიმში ვერადროს ვერ იქნები, 60 წლის ადამიანი ვთქვათ, იგივე ჩემ თავზეც ვიზახი, მაგრამ ოკეი, ექიმი აუცილებლად სჭირდება ქალბატონო. დიახ, და მით უმეტეს სპეციალიზებული ამაში ხარ, შეიძლება ზოგადი უროლოგი არა, მაგრამ ვინც სპეციალისტება ამ ფუნქციურ უროლოგიაში. დიახ. ჩვენ გვაქვს პატარა ვიდეო რგოლი, ასევე ვიდეო რჩევების, რომელსაც ვიქტორინა ჰქვია. მოდით ერთად ვნახოთ ეს რგოლი. არა, ფიზიკური აქტივობაც გვაქვს. ფიზიკური აქტივობა გვაქვს. ეს მაყურებელთა თხოვნით არის ეს რგოლი მომზადებული, ეს სიუჟეტი, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ბავშვი არის გატაცებული ზღვის პროცედურებით, წყლის პროცედურებით, ტემპერატურის მატებასთან ერთად, ამიტომ ზოგიერთი სახეობა ფიზიკური აქტივობისა განსაკუთრებით საყურადღებო აღმოჩნდა მშობლებისთვის. მოკლედ ერთად ნახოთ ეს სიუჟეტი. თუ გიყვართ ზაფხული, ზღვა და ადრენალინი, წყლის თხილამურები თქვენთვის შესაძლოა საუკეთესო არჩევანი იყოს. წყლის თხილამურებით სრიალის დადებითი მხარე. კუნთების ტონუსის მომატება.
იყენებთ სხეულის ყველა კუნთს და შესაბამისად ავარჯიშებთ. წონასწორობის და სხეულის ბირთვის გავარჯიშება. წყლის ზედაპირზე სხეულის შეკავება წონასწორობისთვის ნამდვილი გამოწვევაა. წინაღობით ვარჯიში. წყლის თხილამური გაიძულებთ გაიმართოთ წყლის ზედაპირზე და საკუთარი სხეულის წონა მართოთ. დამამშვიდებელი ეფექტი. თქვენი ყურადღება ძირითადად მიმართულია მოძრაობების სწორად შესრულებისკენ. წონის მართვა. 1 საათიანი ვარჯიშის ფასი დაახლოებით 400 კალორიაა. ზოგად გამაჯანსაღებელი ეფექტი. გაკაჟების საუკეთესო საშუალება და დ-ვიტამინის დეფიციტის პროფილაქტიკა. იყავით ფრთხილად. წყლის თხილამური მოითხოვს გავარჯიშების მაღალ დონეს. სავალდებულოა უსაფრთხოების წესების ზუსტი დაცვა. ასევე აუცილებელია სპეციალური უნარების დასწავლა. დაუყოვნებლივ შეწყვიტეთ ვარჯიში. თუ გაქვთ უსიამოვნო შეგრძნება მკერდის სვლის უკან. გაგიჭირდათ მეტყველება. გაქვთ ქოშინი. გაქვთ უჩვეულო შიმშილის შეგრძნება. თვალებთან ხედავთ მანათობელ წერტილებს. მოულოდნელად დაგეწყოთ თავის ტკივილი. ვარჯიშის დაწყებამდე გაიარეთ კონსულტაცია სპეციალისტთან. ჩვენ შევთანხმდით პრობლემა, რაზედაც საუბრობთ, მრავალწახნაგოვანია და ამავე დროს ბატონმა ზაზამ ბრძანა, რომ თელმა ოჯახმა უნდა გაიჭიროს ასეთ შემთხვევაში ზოგჯერ რამდენიმე თვეც კი. ბატონმა გურამმა ხაზი გაუსვა, რომ აქ მნიშვნელოვანია მემკვიდრეობითობის კომპონენტი და ბატონმა დავითმა დაურთო, რომ ხშირ შემთხვევაში მშობლები არ განიხილავენ ამას პრობლემად. ამიტომ ეს აზრი, რომ შევაჯამოთ, არის ერთი ცუდი გაკვეთილი. იმ ოჯახებში, სადაც ეს პრობლემაა, ან როგორც თქვენ ბრძანეთ ბატონო გურამ, როგორც წესი ხდება პრობლემის მიმართ შემწყნარებლური დამოკიდებულების ჩამოყალიბება. ანუ ოჯახი განიხილავს ამას როგორც ჩვეულებრივ მდგომარეობას, არაუშავს დედაც ასე იყო, მამაც ასე იყო და მიმართვიანობა ექიმთან იგვიანებს. თუმცა მე მენიშნა ბატონი დავითის მაგალითი, როდესაც ერთ ოჯახში დაბადებული ორი ბავშვის შემთხვევაში მიზეზები იყო განსხვავებული. რატომ არის მნიშვნელოვანი ადაპტაცია, შეჩვევა და ოჯახის სხვადასხვა წევრის ჩართულობა. აი, რა უნდა გავაკეთოთ? მოდით, ბატონ დავით, დავიწყოთ ამაზე ფიქრი და მაყურებელსაც ვურჩიოთ. ყველა თავის წილ სამუშაოს აკეთებს. მშობელი რის შესახებ უნდა იყოს ინფორმირებული და რისთვის უნდა იყოს მზად? საერთოდ როგორც ამბობენ, აქ სამი სხვადასხვა მხარიდან უნდა შეუტიოთ დაავადებას: ავადმყოფი, მშობელი და ექიმი. სამივეს როლი არის ძალიან მნიშვნელოვანი. თქვენ мотиваციაზე ბრძანეთ და ეს ძალიან მნიშვნელოვანია და ზოგიერთი ავტორი გვეუბნება, რომ პირველი 2-3 თვე საერთოდ არამედიკამენტური თერაპიის ჯერთი არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება ბავშვი დასჯა. ისევე როგორც არ შეიძლება ადამიანი დასაჯო, რატო გაქვს დიაბეტი თუ რატო გაქვს რაღაცა თქვათ სხვა დაავადება, ესევე ეს დაავადება რა არ შეიძლება ბავშვი. ანუ რატო ჩაასველე, ან რატო არავითარ შემთხვევაში მან უნდა იცოდეს, რომ ეს არის პრობლემა, გადაწყვეტადი პრობლემა და ბევრი რამე მასზეა დამოკიდებული. ამიტომ მან უნდა იცოდეს, რომ ის ებრძვის ამას. მან უნდა გაიღვიძოს შრალმა, ამიტომაც მოწოდებულია და ამას რასაკვირველია დედა ეხმარება. არის ესეთი მომენტები, როდესაც მშობლებს ურჩევენ, რომ ბავშვმა თვითონ გაარეცხოს საცვლელი. ამაზე იფიქროს. ასევე ბავშვი ფიქრობს ამაზე იმ შემთხვევაში, თუ ის თურმე აკეთებს დღიურს, სადაც აღინუსხება მშრალი და სველი დღეები. თუ მან შეაგროვა მშრალი დღეების გარკვეული რაოდენობა, მან უნდა დასაჩუქდეს, ან რაღაცა, ნუ რა ვიცი, რაც წავახალისოთ, რასაკვირველია ესა. ეხლა რაც შეეხება ღამე გაღვიძებას, ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს мотиваცია. ბავშვი უნდა იყოს მოტივირებული, კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ მან არ უნდა თუ ის დამოკიდებულია დედაზე, ამაზე არ ფიქრობს, ამაზე უნდა იფიქროს. არიან ბავშვები, რომლებიც მაგალითად სტუმრად პრობლემა არ აქვს სახში აქვს. რატო? იმიტომ რომ სტუმრად ცხენია, ერიდება, ეს კიდევ ხას უსვავს იმაზე, და მობილიზებულიც არის, ხო? თუ მობილიზებულია ბავშვი და ფიქრობს, რომ აი სტუმრად არ შევწყვე იქ ბებიასთან თუ ბიძასთან რაღაცა, არა, სახში არ ენაღლება დედიკოა, მამიკოა, ვიღაცა გააღვიძებს. ესეც პრობლემაც არის გაგვიძება. შემდეგ
ალბათ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს არამედ აი ამაზე უკვე იყო ლაპარაკი რომ ყაბზობის პრობლემა არა ამის მოგვარება დიეტით თუნდაც და ბოლოს არამედიკამენტური თერაპიის ესეთი ერთ-ერთი მაგალითი არის მაგალითი კი არა საშუალება ეს არის ღამის მაგვიძარა რომელიც დღეს ითვლება მაინც პირველ როგორც ბატონმა გურამმა თქვა პირველ ეტაპად მე მყოლი ავადმყოფი მონოსიმპტომური ენურეზის დროს ამიტომ არის ლაპარაკი იმაზე მონოსიმპტომური რას ნიშნავს მოდით ეს აბსოლუტურად ჯამთელია ბავშვი მარტო ღამით და მას არ აქვს სხვა პრობლემა ამიტომაც აი გურამმა უკვე თქვა ამაზე ჩვენთან შემოსული ავადმყოფს ჩვენ ვახვედრებთ კითხვას დაახლოებით 14-15 კითხვა ერთიც რო იყოს ამ კითხვიდან დადებით ის მონოსიმპტომური აღარ არის. ლაპარაკი რაზეა, რამდენჯერ შარდავს, როგორ იშვიათად ხوار შარდავს, ხშირად ხوار შარდავს, რაღაც მანევრებს ხوار შესაკავებლად ხوار, ესეთი ვინსენტის რევერანსი ქვია, როცა ჩაიკუზება ბავშვი და ხომ არ არის მუცლის პრესი და ანუ ეს ამ გამორიცხვის მერია ლაპარაკი სწორედ აი აბსოლუტურად ვეთანხმებ ჩემ კოლეგას რომ გაიკეთოს ხარისაცვა მე მინდა გითხრათ რომ ამ საცვალის გამოცდილებით ზოგჯერ 1 და 2 არ ვიცი ეშინიათ რა ხდება ერთი მშობელი უკმაყოფილოც კი იყო რომ ამდენი ფული გადავიხადეო ერთხელ გაუკეთეო და იმის შემდეგ აღარ ესე რა ქვია არ მოსული ეს პრობლემა ნუ არ ვიცი ერთადერთი კიდე ერთი პლუსი რა არის არამედიკამენტური თერაპიისა ერთი ყველას უნდა გვახსოვდეს რომ ყველა მედიკამენტს აქვს თავისი გვერდი მოვლენა მეორე საკითხი რომ არ არსებობს მედიკამენტი რომელიც აბსოლუტურად განკურნავს მონოსიმპტომურის და არამონოსიმპტომურის ჩვენ უბრალოდ მივდივართ და ვეხმარებით ბავშვს გარკვეულ ეტაპამდე რომ გადალახოს ეს პრობლემა. მე აღარ ვამბობ უკვე იმაზე თუ იქ აღმოჩნდა სხვა რაღაცა დაავადება რომელსაც უნდა. ისე რომ პირველი არის არამედიკამენტური თერაპია. ბატონ გურამ, კითხვები გვაქვს ეს ორივეს გეხებათ თანდაყოლილი ანომალიები თირკმლის შეიძლება თუ არა გახდეს ენურეზის მიზეზი და საშარდეგზების თანდაყოლილი ანომალია შეიძლება თუ არა გახდეს ენურეზის მიზეზი. მონოსიმპტომური ალბათ ნაკლებად, მაგრამ ესეთი ანუ ღამით რო ქონდეს მარტო შარდვა, მაგრამ შარდის შეუკავებლობა, ანუ უნებლიე შარდვის მიზეზი? ამ შემთხვევაში შეიძლება იყოს რა თქმა უნდა. მაგალითად რა ანომალია, რა პრობლემა შეიძლება? ექტოპიური შავსაწვეთი მაგალითად. ანუ ეს რას ნიშნავს? ეს არის თორსა ერთ-ერთი შავსაწვეთი არ იხსნება ბუშტის ტიპურად, არამედ შეიძლება იხსნებოდეს შავსადენ მილში, ურეთრაში, ასე ვთქვათ. არეთ ამ დროს მოდის მუდმივად მაგალითი ესეთი იშვიათია, მაგრამ მაგალითი. დიახ. ბატონ გურამ, თქვენთან არის ეს კითხვა, ანუ თირკმლის ანომალიებმა, თანდაყოლილმა ანომალიებმა შეიძლება თუ არა გამოიწვიოს უნებლიე შარდვა? გაჩნია თირკმლის ანომალიას. ეს ანომალია, რომელსაც ბატონმა საზამ ბრძანა, შარდსაწვეთის სხვაგან გახსნა. იმით არის საინტერესო, რომ დიდი სხვაობა პაციენტებში სქესის მიხედვით. დიახ. გოგო მუდმივად სველია, ვის შეუძლია რაღაც მომენტში შეიკავოს. ქირურგიული ამკურნალობა. სხვანაირად თქვენ ვერ უშველით ამას, მაგრამ უშველით 100%-ით. აქ არის უროლოგის ოსტატობა. მან უნდა ჩაატაროს საკმაოდ რთული, მაგრამ ეფექტური ოპერაცია. მაგრამ და განკურნება 100%-ით. 100%, მაგრამ ამას ხონდა დიაგნოსტიკა. აი სწორედ იმიტომ არის, რომ ჩვენი ჯგუფი რომელიც თანამშრომლობს ნეფროლოგი, უროლოგი, ისე არასდროს არ თანამშრომლობს, როგორც ანომალიების დიაგნოსტიკის და მათი მართვის დროს. ჩვენთან ხვდებიან ძალიან ბევრი პაციენტები, რომელთაც აქვს ზურგის ტვინის ორგანული დაზიანება. ისინი მუდმივად საშარდეგზების ინფექციის საფრთხის ქვეშ არიან, თირკმლის უკმარისობით. უროლოგი, ნეფროლოგი, ეს სხვა კატეგორია. ჩვენ ამაზე დღეს არ ვსაუბრობთ. მაგრამ კოოპერაცია და თანამშრომლობა ჩვენი აი ამ მომენტებში განსაკუთრებით ეფექტურია. ჩვენი დღევანდელი თემა იყო იმასთან დაკავშირებით, რომ ბავშვები, რომელთაც აქვთ ენურეზი და თვლიან, რომ ეს არის გარკვეული ესეთი ფიზიკური ნაკლოვანება და შეიძლება მათ ფსიქიკაზე შემდგომში იმოქმედოს, არასრულფასოვნების კომპლექსი ჩამოუყალიბდეთ, გავხატოთ ისინი მოტივირებულები, მივცეთ იმედი მათ მშობლებს და ოჯახებს, რომ მკურნალობა შესაძლებელია. ეს მრავალწახნაგოვანი პრობლემაა და ჩვენ შევესწრებით, რომ ეს პრობლემა მოუგვაროთ. ჩვენ ახლა ვიდეო რჩევები გვაქვს, როგორც ტრადიციულად დასკვნით ბლოგში და შემდეგ დავბრუნდებით, რომ თითოეულ წინადადებით შევაჯამოთ დღევანდელი გადაცემა. ძვირფასო მშობლება, თქვენი შვილების ჭარბიწონის და სიმსუქნის თავიდან ასაცილებლად. დაეხმარეთ თქვენს შვილებს კვების რეჟიმის ჩამოყალიბებაში. გამოუმუშავეთ წყლის მოხმარების კულტურა. მცირე ასაკიდან შეაჩვიეთ ბოსტნეულისა და ხილის მოხმარებას. შეურჩიეთ ასაკისთვის შესაფერისი ჭურჭელი.
არ მიაჩვიოთ კვებას დიდი ულუფებით. არ აიძულოთ ბავშვი მოაპრიალოს გადავსებული თებში. არ შეაჩვიოთ ბავშვი მონიტორთან კვებას. შვილების წასახალისებლად ნუ გამოიყენებთ თკბილეულსა და ნუგბარს. მინიმალურად გამოიყენეთ მშრალი და სწრაფი კვება. ბავშვს განუმარტეთ რა არის სასარგებლო და არასასარგებლო საკვები. არ დაგავიწყდეთ, შვილებისთვის ყველაზე მისაბაძი მაგალითი თქვენ ხართ. სიცოცხლის გახანგრძლივება და არაგადამდებ დაავადებათა თავიდან აცილება შესაძლებელია. სწორი კვებით, რეგულარული ფიზიკური აქტივობით, თამბაქოზე უარის თქმით. აირჩიე ჯანსაღი ცხოვრების წესი, პირადი ექიმის რჩევით. ჩვენ დავბრუნდით იმისათვის, რომ შევაჯამოთ დღევანდელი გადაცემა და ბატონ დავით, ჩვენ რა გვინდოდა დღეს გვეთქვა მაყურებლისათვის? ფიქრობ, თავარი ის იყო, რომ გვეთქვა, რომ ენურეზი ეს არის სიმპტომი და არა დაავადება და ენურეზის მკურნალობა დამოკიდებულია ზუსტად დაავადებაზე, თუ რასთან გვაქვს საქმე და ამას კი ჭირდება კვლევა. როდესაც ჩვენ ვიქტორინას წარვადგენთ ხოლმე, მე აუცილებლად საუბრობ იმ გარემო ფაქტორებზე, ცხოვრების წესის ფაქტორებზე, რომელიც საბოლოო ჯამში განსაზღვრავს ჩვენს ჯანმრთელობას. მათ შორის საუბრობთ მაგალითად მინის ბოთლის უპირატესობაზე პლასმასის წინააღმდეგ, ქსოვილის ჩანთის უპირატესობაზე პოლიეთილენის წინააღმდეგ, ხის კოზის გამოყენებაზე ნუტრიენტების დასაზოგად. ეს ყველაფერი, როდესაც ვლაპარაკობ ცხოვრების წესის ფაქტორებზე, შეიძლება ენურეზს მიუსადაგოთ. განსაკუთრებით რომელი ფაქტორი ცხოვრების წესი? პრაქტიკულად ვიტყოდი, მაგრამ ზოგადად ჯანსაღი კვება მნიშვნელოვანია, ანუ რეჟიმული ჯანსაღი კვება და რეჟიმული ცხოვრება, ასე ვთქვათ, ცირკადული რიტმი, ანუ ცირკადული რიტმი, რომელიც აშტვინს, აქვს შარდის პლუსს და თირკმელებს, ეს დამოკიდებულია რაღაც რეჟიმულ ცხოვრებაზე და ანუ ბავშვი რაც უფრო სწორ რეჟიმშია, ეს ყველაფერი უფრო ისე გვარდება, რომ მე ნაკლები შანსია ენურეზის პრობლემა ქონდეს. ანუ მე უბრალოდ ვერ დავტოვებ ამ კითხვას უპასუხოთ. შეიძლება რეჟიმის დარღვევა, ყოველდღიური ცხოვრების რიტმის არასწორი დალაგება ბავშვისთვის იყოს რისკი ამ თვალსაზრისით? თვით რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ეს ანტიდიურეზული ჰორმონის გამოყოფა დამოკიდებულია ძილღვიძილის რამდენად სწორად არის და ბავშვის ყოველდღიურ აქტივობებით ნელ-ნელა უსადაგებს ორგანიზმი ამ ჰორმონის გამოყოფას, რომ ჩარდის ძირითადი რაოდენობა ღვიძლის დროს გამოიყოს და მხოლოდ 20-30% გამოიყოს ღამით, მაგრამ ამას უნდა ხელშეწყობა სწორი რეჟიმული ჯანსაღი ცხოვრების წესით და ჯანსაღი კვებით. ბატონ გურამ, ძილის წინ თუ ლიტრა კოკა-კოლას დალევს ბავშვი, იქ რა რომელიც ცირკადულ რიტმზეა ლაპარაკი რა. მართალია, როგორც არ უნდა გვინდოდეს გავანებივროთ შვილები, არ გავაკეთოთ ასეთი რამ, ეს მათი ჯანმრთელობისათვის საზიანოა. ბატონ გურამ, დღევანდელი ჩვენი შეკრების მთავარი სათქმელი და პრინციპში მთელი სამედიცინო საზოგადოების. მე გავიმეორებდი საერთაშორისო სლოგანს ამ დღესაც მიმეძღვნილს დრო ვიმოქმედოთ და ჩემი აზრით ეს არის მოწოდება ოჯახებისადმი, რომ мотиваცია გაუღვიძონ შვილებს, მშობლებმა თავიანთ თავს მოგმართონ და ჩვენ შევეცდებით, რომ პროფესიულად თანამედროვე მიდგომებით დავხვდეთ მათ სათანადო კვლევებით. ვფიქრობ, რომ დღევანდელი გადაცემაც სწორედ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი მომენტია იმისათვის, რომ მათ რწმენას დავუნერგოთ და დავეხმაროთ. ძალიან დიდი მადლობა ბატონო ჩვენთან სტუმრობისთვის. არ დაგიმალავთ ძალიან პოზიტიური გავლენისთვის, რომელიც თქვენ მოახდინეთ დარწმუნებული ვარ აუდიტორიაზე, იმიტომ რომ ჩვენ ერთი უთხარით მაყურებლებს, რომ დიახ ეს პრობლემაა და არ ღირს, თავის მოტყუება, დამალვა, ან იგნორირება არ შემჩნევა ამისე, იმიტომ რომ ეს დააზარალებს ჩვენ შვილებს, როგორც ფიზიკურად, ასევე ემოციურადაც და ამავე დროს თქვით, რომ ამ პრობლემის მოგვარების გზები ვიცით და თუ დროულად მიმართავენ ექიმს, მაშინ ექიმი დაეხმარება ბავშვის ცხოვრების ხარისხი, არა მარტო ჯანმრთელობის პრობლემები, არამედ ცხოვრების ხარისხიც ასე ვთქვათ, მოვაგვაროთ. და თუ გავითვალისწინებთ ჩვენს ხვალინდელ თემას, სწორედ ამას უკავშირდება
მე შეგახსენებთ დღეს ჩვენ ვსაუბრობდით ენურეზის დღესთან დაკავშირებით ამ პრობლემაზე, ისევე როგორც ტრადიციულად ყველა სატელევიზიო სეზონზე და ჩვენი სტუმრები ბრძანდებოდნენ ჯანმრთელობის სამინისტროს ექსპერტი ნეფროლოგიის დარგში, ბავშვთა ნეფროლოგი, მედიცინის მეცნიერებათა დოქტორი პროფესორი ბატონი გურამ ჩიტაია, ასევე ექსპერტი, ბავშვთა უროლოგი, მედიცინის დოქტორი ბატონი ზაზა ჭანტურაია და დეპარტამენტის ხელმძღვანელი ბავშვთა ნეფროლოგი, მედიცინის მეცნიერებათა დოქტორი პროფესორი ბატონი დავით კვირკველია. ჩვენ როგორც გითხარით, ხვალდილით შევხვდებით ერთმანეთს პირდაპირ ეთერში და როდესაც საუბრობდით ჯანმრთელობასა და ცხოვრების ხარისხზე, ხასგასმით მინდა ვთქვა, რომ პრობლემა ეხება ყველა იმ ადამიანს, მისი ცხოვრების ხარისხიც ჯანმრთელობასთან ერთად დაზარალდა ონკოლოგიური პრობლემის გამო. ლიმფოსტაზი და ლიმფედემა. რატომ შეიძლება შეგუბდეს ლიმფა? საერთოდ რა არის ლიმფა?